Garışçılara Samartal Damçolis mimarı Telavis Municipaliteti Sopel İqaltoşi polisiyel semes. Georgi Dedabrişlis fizikurad randomime piri gaussurda. Formulas informatsiyi dapirispirebashi datsvis polisiyis qopili tanamşromelits monatsileobda. Datsavi polisiyelis mdgomareobas jamtobis mdgomareobas stabiluria. Shinagan sakmeta saministroshi amboben rom sakmeze ukve daakaves 4 piri gamozieba ki sisxle samartis kodeksis 353 primia mukhlit gzeldeba ras polis ძალზე თავდასხმას გულისხმობს დეტალების გარკვევას ცდილობს დავით ჭაბაშვილი ის განაგრძობს ახლა ფორმულას ეთერში საუბარს Diyak Telavis Municipalitetis Sopel İqaltoşi Tsuxel Gvian Gamit 4 piri 22 წლის პოლიციელს გიორგი დედაბრიშვილს ფიზიკურად გაუსწორდა. Როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, ამ 4 პირიდან ერთ-ერთი იყო დაცვის ყოფილი პოლიციელი გიორგი ლაჩაშვილი, ხოლო სამი ადგილობრივი. Თუ რა გახდა ამ დაპირისპირების მიზეზი, ჩვენთვის დეტალები რა თქმა უნდა უცნობია, თუმცა ერთ-ერთი მეზობელი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ დაპირისპირების მიზეზი მოხდა იმის გამო, რომ გიორგი დედაბრიშვილმა ადგილობრივ მოსახლეს ჯარიმა გამოუწერა, ხოლო ამის შემდეგ ჯერ სიტყვიერი დაპირისპირება, შემდეგ კი ფიზიკური დაპირისპირება მოხდა მათ შორის. ეს კონფლიქტი ყოფილა რა? ვისთან იყო კონფლიქტი? ჩვენ ერთწუნებულს. ვინ არის ეს ხალიწუნებული? დედაბრიშვილი გიორგი. Მის საკუთარ სახლში ცემესო ასეთი ინფორმაცია გვაქვს ჩვენ. სამშო ქუჩაში და ბატონო, თქვენ ხომ დედაბძანდები და თქვენი შვილი არის ნაცემი და Sakmeze gamozieba 353 პრიმა მუხლით დაიწყო, რაც პოლიციელზე ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფას გულისხმობს. დაკავებულია 4 პირი, ხოლო ბრალის დამტკიცების შემთხვევაში დაკავებულებს 7-დან 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ.